თამარ ხიდაშელთან ერთად საღამშვიდობისა. თამარ, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ ბატონი თამაზის მოსაზრებები მოისმინეთ, მაგრამ პირველ რიგში ასეთ კითხვა მინდა დაგისვათ. პაატა ზაქარიაშვილმა გუშინ გაკვირვება გამოთქვა იმ რომ ქართული ოცნების გუნდი დუმს თამაზ მეჭეორის განცხადებებზე. ჩვენ მოისმინეთ პრემიერ-მინისტრის პასუხი. მან ასეთი რამ თქვა, რომ მინისტრს შეუძლია მიიღოს ადამიანური გადაწყვეტილება. მას შემდეგ პაატა ზაქარიაშვილის დუმილი გვაქვს, ანუ არ მოგვისმენია პასუხი. პასუხი არ მოგვისმენია. იყო თუ არა რესპუბლიკურმა პარტიამ ეს ერთგვარ მინიშნებად, რომ მათ შეუძლიათ დატოვონ თანამდებობები და წავიდნენ მინისტრთა კაბინეტიდან, რომლის გუნდის წარმომადგენლების განცხადებები პარლამენტში მათთვის მიუღებელია. ქალბატონო თია, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. უპირველეს ყოვლისა, სანამ თქვენ კითხვას უპასუხებდი და ამ კითხვას აუცილებლად ვუპასუხებ, მე მინდა გამოვთქვა ჩემი დამოკიდებულება საერთოდ სიუჟეტის თემის მიმართ და სახელწოდების მიმართ. მთელი გადაცემის დასაწყისში, როდესაც ანონსი მიმდინარეობდა, რომ ამ თემაზე მე და თამაზ მეჭიაური ვისაუბრებდით, ეს ისე იყო წარმოჩენილი, რომ მთელი ეს ამბავი არის დაპირისპირება რესპუბლიკელებსა და თამაზ მეჭიაურს შორის. მე ვფიქრობ, რომ ეს არის პრინციპულად არასწორი. აბა ვფიქრობ, რომ ბატონი თამაზ მეჭიაური და ეს ძალიან ცალსახაა, ძალიან მწუხვა, რომ ამის ახსნა მიწევს. ბატონი თამაზ მეჭიაური უპირისპირდება მთელ ქართულ საზოგადოებას, რომელმაც თავისი არჩევანი, ევროპული არჩევანი უკვე არაერთხელ გააკეთა. გარდა ამისა, ის უპირისპირდება კოალიცია ქართული ოცნების იმ სულისკვეთებას, რითაც ეს კოალიცია შეიქმნა. ის უპირისპირდება, ჩემი აზრით, ძალიან მკაფიოდ თავისი პოლიტიკური პარტიის კურს. ის უპირისპირდება ამ პოლიტიკური პარტიის ლიდერს, დღეს თუ ხვალ გამოცხადებს ლიდერს, ბატონ გიორგი კვირიკაშვილს. ასე რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ არის დაპირისპირება მეჭიაურსა, ბატონ მეჭიაურსა და რესპუბლიკელებს შორის. ეს არის ბატონი მეჭიაურის დაპირისპირება სრულიად საქართველოს ქართული მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილის არჩევანთან და კოალიცია ქართული ოცნების არჩევანთან. მე ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერს თავისი სახელი უნდა დაავარქვათ. თუმცა ჩვენ მანანა კობახიძის მხარდაჭერის განცხადება მოვისმინეთ დღეს პარლამენტიდან. ქალბატონი მანანა კობახიძის განცხადება მეც მოვისმინე. მანანა კობახიძემ განაცხადა, რომ ნამდვილად არის პარტია ქართული ოცნების არჩევანი ევროპული ინტეგრაცია, თუმცა მან თქვა, რომ თუ ასარჩევი იქნება მეჭიაურსა და ბერძენიშვილს შორის, ის მეჭიაურს აირჩევს. მე მინდა ქალბატონ მანანას უთხრა, რომ ის ამ არჩევანის სირთულისაგან უკვე 27 მარტის შემდეგ გათავისუფლებული არის, მაშინ როდესაც რესპუბლიკურმა პარტიამ გააკეთა განაცხადი, რომ ის არჩევნებში დამოუკიდებლად მიიღებს მონაწილეობას, ასე რომ მას ამ რთული არჩევანის გაკეთება ნამდვილად არ მოუწევს. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას იმასთან დაკავშირებით, ბატონი პაატა ზაქარიაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით, რესპუბლიკურ პარტიას ჰქონდა ამაზე ძალიან მკაფიო რეაქცია. მე ვფიქრობ, რომ ბატონი ზაქარიაშვილის მოსაზრება იყო ძალიან დროული, პირიქით. პარტია ქართული ოცნების მოსაზრება იყო ძალიან დაგვიანებული. ბატონი ზაქარიაშვილი გამოეხმაურა მეჭიაურის განცხადებას. ბატონი მეჭიაური არ გახლავთ უბრალოდ დეპუტატი, ის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეა, მნიშვნელოვანი თანამდებობა უჭირავს პარლამენტში. გარდა ამისა, მუდმივად ყოველდღიურ რეჟიმში ვისმენთ მის მოსაზრებებს და ერთგვარად საზოგადოებას მეც მათ შორის მიჩნდება განცდა, რომ ის არის კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი სპიკერი და ერთ-ერთი ლიდერი. თუ ასე არ არის, მაშინ პარტია ქართულმა ოცნებამ ძალიან ცალსახად უნდა გააკეთოს ამასთან დაკავშირებით განცხადება. თუ ასეთ მაღალ თანამდებობაზე მყოფი პირი, ერთ-ერთი სპიკერი ქართული ოცნების, აკეთებს მსგავსი ტიპის განცხადებას და ქართული ოცნებიდან არის დაგვიანებული რეაქცია, პირიქით მეცაც გეტყვით, რეაქცია საერთოდ არ იყო ლავროვის მხარდამჭერ განცხადებაზე. შემდეგ ბუნებრივია პაატა ზაქარიაშვილმა, მთავრობის ერთ-ერთმა წევრმა, გამოთქვა მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ მას აკვირვებს პარტია ქართული ოცნების დუმილი. ამაზე მიიღეს სოსო ჯაჭულიანის, გოგი თოფაძის განცხადებები. ასეთი შინაარსის ჩვენ პირველად არ გვესმის, არაერთხელ მოგვისმენია, მათ შორის თქვენ როცა იყავით კოალიციაში, მაშინაც კეთდებოდა მსგავსი ტიპის განცხადებები. რატომ დღეს და ხომ არ იქმნება ერთგვარი ეს თქვენი წინასაარჩევნო კამპანიის ერთგვარი საფუძველი ხომ არ გახდება და თუნდაც მინისტრთა კაბინეტის დატოვების საფუძველი ხო არ იქნება ეს? არა, რატომ დღეს არა? ამაში არ დაგეთანხმებით. ის თქვენ გახსოვთ, რომ რესპუბლიკელები ყოველთვის ძალიან მკვეთრი ვიყავით მსგავსი ტიპის შეფასებების გაკეთებისას. თქვენ გახსოვთ ბატონი გოგი თოფაძის განცხადება სწორედ ნატოსთან დაკავშირებით, რომელიც მაშინაც ასე მოინათლა, რომ ეს იყო თოფაძეზე რესპუბლიკელების დაპირისპირება ზუსტად ანალოგიურ თემაზე. ასე რომ იმ შეფასებაში, რომ ჩვენ დღეს გაგვახსენდა, რომ თურმე საქართველოს არჩევანი არის ევროატლანტიკური ინტეგრაცია,